გეგმავს თუ არა ხელისუფლება მესამე პრეზიდენტის ისევ საშელახსრულების დაწესებულებაში დაბრუნებას? იუსტიციის მინისტრი აცხადებს, რომ ექიმების რეკომენდაციის შემდეგ გადაწყდება, დატოვებს თუ არა მიხეილ სააკაშვილი კლინიკა ვივამედს და გადაიყვანენ თუ არა ისევ საპატიმროში. რაც შეეხება სახალხო დამცველის წარმომადგენლის მიერ სააკაშვილის მონახულებას და დასკვნას, რომ ჯანმრთელობის გარკვეული დადებითი დინამიკა შეინიშნება, ბრეგაძე ამბობს, რომ ამასთან დაკავშირებით ვერ ისაუბრებს, რადგან ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია პერსონალურია. Ჩვენი პასუხი არის ერთი. Машин, როდესაც იქნება ექიმების შესაბამისი რეკომენდაცია, შავდებული სააკაშვილი დაბრუნდება პენტენციურ დაწესებულებაში, იმიტომ რომ საქართველოში სასჯელს იხდიან პენტენციურ დაწესებულებაში გულისხმობს შავდებულ პატიმრებს და შესაბამისად არც ის არის გამონაკლისი. Მე რომ ეხარა იმე კომენტარი გავაკეთო მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, შემდგომში შეიძლება მას მოყვეს სხვადასხვა სახის манипуляция, რომ თითქოს და მეუსაურო პერსონალური ინფორმაცია. Სწორედ ამიტომ თუ გამოაქვეყნებს იგივე ეს კონსილიუმი მსჯავრდებულთან შეთანხმებით და ბუნებრივია მათ ექნებათ ამის თანხმობა, ბუნებრივია საზოგადოებას შეუძლია მიიღოს აქედან ინფორმაცია. Მე გითხარით ერთი და ვარ ამ პოზიციაზე, რომ მსჯავრდებულს დავაბრუნებთ პენდენციურ დაწესებულებაში მას შემდგომ, რაც გვექნება ექიმების რეკომენდაცია.